მოგესალმებით ყველას. დღეს გვექნება ვიდეო გაკვეთილი კიდევ ერთ street workout-ის სტატიკურ ლამაზ და სანახაობრივ ელემენტზე, როგორიც არის ადამიანი დროშა, იგივე human flag-ი. Საკმაოდ დიდი ხნის განმავლობაში ეს ელემენტი იყო ძალიან პოპულარული და იმედი მაქვს, რომ დღესაც ესე იქნება, რადგან ძალიან მჭირდება თქვენი აქტიურობა ამ ვიდეოზე და აქვე გეტყვით, რომ გამოიწეროთ ჩემი არხი, რომ არ გამოგჭირთ ხოლმე სხვადასხვა ვიდეოები, თუ რა თქმა უნდა მოგწონთ ეს ყველაფერი და გაინტერესებთ. რაც შეეხება ჩვენს მთავარ თემას, ანუ ახალბედა არ ვარ ამ სპორტში და ერთ-ერთი ადამიანი ვარ, რომელმაც პრობლემა დაიწყო ამ სპორტის განვითარება და პოპულარიზაცია საქართველოში და ვინც ამ ყველაფერში ერკვევა და მე თანხმება, რომ მსგავსი ელემენტების შესასწავლად თავდაპირველად აუცილებელია, რომ გავაძლიერო ფაზა, ანუ თქვენი კუნთები უნდა იყოს მიჩვეულ საკუთარ ცონასთან მუშაობას, რომ უფრო მარტივად და ტრავმების გარეშე აითვისოთ ესე თუ ის ელემენტი. შესაბამისად, თუ თქვენი წევით ძელზე, ორ ძელზე დაახლოებით 5-ჯერ, 7-ჯერ, 10-ჯერ ეს ყველაფერი არ გამოგვადგება, უბრალოდ გათიშეთ ვიდეო და შემოდით ჩემს არხზე, სადაც ნახავთ სხვადასხვა ვიდეოებს საბაზისო ვარჯიშებთან დაკავშირებით, ივარჯიშეთ, გაძლიერდით და ამის შემდეგ უკვე დაუბრუნდით ამა თუ იმ ელემენტის შესწავლას. რაც შეეხება ელემენტს, გვაქვს სტატიკური ელემენტი, შესაბამისად მუშაობაში ერთდროულად მოდის რამოდენიმე კუნთების ჯგუფი, ამიტომაც ვარჯიშის წინ აუცილებლად კარგად უნდა გავხურდეთ, უნდა გავახუროთ პრესი, წელი, ანუ მთლიანად კორპუსი, ზურგი, ბიცეპსი, ან ხელები, წესები, მხრები, მაჯები და ასე შემდეგ. საკუთრებით ყურადღება მიაქციეთ მყესებს. რაც შეეხება ხელების განლაგებას, აუცილებლად უნდა მიაქციოთ ყურადღება, რომ სწორად, ანუ ერთმანეთის გასწვრივ ქონდეთ ხელები, წინააღმდეგ შემთხვევაში ან იქით დაგატრიალებთ, ან აქეთ. ყველაზე კარგი ვარიანტი იქნება თუ კიდეებზე წავლებთ. ქვედა ხელი, ეს არის ჩვენი საყრდენი, ანუ მას უნდა დავეყრდნოთ მხარს, კეს. შესაბამისად, არავითარ შემთხვევაში არ უნდა იყოს ეს ხელი მოხრილი. ზედა ხელი გვეხმარება, ესე რომ ვთქვათ, კორპუსის ამოწევაში უკვე, ეს ხდება ბიცეპსის და ან უგანიერესის ხარჯზე. ამიტომაც ყურადღება მიაქციეთ ორივე ხელს და თვითონ აი მოძრაობას ასე ხა განახებთ. ანუ უბრალოდ ესე არ გამოვა, უნდა აიწუროთ მხრებზე, განახებთ როგორც გამოიყურება. ანუ ესე ვერიზავთ. ასეთ შემთხვევაში ყველაზე კარგი ვარიანტი იქნება თუ ამ მოძრაობის შესწავლას დაიწყებთ მსგავს, ანუ შვედურ კედელზე, სადაც შეგვეძლება, რომ ფეხებით ავიდეთ გარკვეულ სიმაღლეზე, მოუთავსდეთ კომფორტულად და ნელ-ნელა, ანუ დავეყნოთ, ანუ მივაჩუროთ კუნთები, ნელ-ნელა შეგვიძლია აუშვათ ფეხი. ისევ დაუბრუნდეთ. და ნელ-ნელა, ანუ ვცდილობთ, რომ შემოვატრიალოთ კორპუსი. როცა აქამდე მოვალთ, ამის უკვე ზემოთ ფეხებს კიდე უფრო ზემოთ აწევა ამ პოზიციიდან გაგვიჭirdება, რადგან არ გვაქვს ჯერ საკმარისი ძალა. ვიწყებთ ზემოდან დაშვებებს. ესე იგი, ზემოთ ასასრულად არის სამი ხერხი. გააჩნია როგორ ფიზიკურ სხვა დონეზე იმყოფებით, ანუ რამდენად ხართ მზად. პირველი ვარიანტი არის საკმაოდ, ნუ, რთული ამ სამიდან. სხვადასხვა ძალიან ბევრი ადამიანი მინახავს, რომელიც ამ ეტაპზე იჭედება ხოლმე. განახებთ, ანუ რაში მდგომარეობს. ასე აბრუნებენ, აქ ჩერდებიან და აკლიათ უბრალოდ მუხლების მოხრა და ზემოთ ასვლა. როგორც თქვი, ეს არის ყველაზე რთული მეთოდი ზემოთ ასასრულად, ნუ ძალა გჭირდება რა თქმა უნდა. ძალიან ის თქვათ, კარგად არის ჩართული უკვე მეორე ხელიც, ანუ საუბარი მოქვს ბიცეპსზე და უგანიერესზე, რომელიც დახმარებითაც წევთ, თქვათ, კორპუსზე ზემოთ, ანუ ფეხებს. ფეხები კი ამ შემთხვევაში, ანუ გაშლ მდგომარეობიდან უნდა მოხაროთ, რაც შეიძლება ახლოს, ანუ ჩოლბური პრესის ვარჯიშებად გაიკეთებიათ, იგივე მოძრაობა არის, უბრალოდ პლუს მაგას ემატება, რომ ის რომ ზედა ხელით ვკაჩავთ, ანუ წელს, ქვედა ხელით კი უბრალოდ ვაწვევით კორპუსს, რომ ავიდეს ფეხები ზემოთ. მეორე მეთოდი არის იგივე მოძრაობა, უფრო ანუ ბიძგით, ისევ, ანუ ხელი გვაქვს დაფიქსირებული, მზივართ მხარში, მყესში, ფეხის მოქნევასთან ერთად ვატრიალებთ კორპუსს და ზედა ხელით და ქვედა ხელით, ორივე ხელით, ანუ ვცდილობთ, რომ კორპუსი ავიდეს ზემოთ. და მესამე ვარიანტი, ნუ, პრინციპში ამ ყველაფრის გაკეთება შეგვიძლია პარტნიორთან ერთად, თუ ყავთ ადამიანი გვერდზე, რომელიც დაგეხმარებათ, მას შეუძლია, რომ ხელით ვაგიყვანოთ ამ პოზიციაში, თუ არა და შეგვიძლია, ვთქვათ, ავწოცდეთ, განახებთ, როგორც გამოიყურება. არ შეგვიძლია, ძალიან მარტივი რაღაცა არის და უცნაურად კი გამოიყურება, მაგრამ
უკვე დავამატებ, რომ ეს მოძრაობა დარწმუნებული ვარ თქვენთვის არის ახალი, შესაბამისად ასეთ პოზიციაში თქვენი ცხოვრების მანძილზე ვერანაირად ვერ მოხვდებოდით. ამიტომაც შეიძლება დაკარგოთ გრძნობა, უბრალოდ დაიბნეთ, ხელი ჩამოგეხაროთ, ანუ ვერ გაიგოთ რა უნდა გააკეთოთ და შემდეგ ეს ყველაფერი ვარ მოხდეს. წინასწარ გეუბნებით, რომ არავითარ შემთხვევაში, ანუ არ მოხაროთ ხელი, პირიქით კიდევ უფრო მეტად უნდა დაეყრნოთ მას და ზედა ხელიც არ ქონდეთ მოდუნებული, რადგან როგორც თქვი, ზედა ხელით ვეხმარებით კორპუს ზემოთ ასვლაში. ასევე პარტნიორს შეგიძლიათ თხოვოთ, რომ დაგიჭიროთ ამ პოზიციაშიც, რომ შეეჩვიოთ და იგრძნოთ ეს ყველაფერი და ჩამოსვლის დროს ასევე დაგეხმაროთ და ანუ არ ჩამოხვიდეთ ძალიან უხეშად. აი ეს რაღაცა არ ხართ. მოკლედ, აქაც ავედით, აქამდეც მივედით და ეხლა ვიწყებთ ზემოდან დაშვებებს. უბრალოდ ამას ვაკეთებ ძალიან ნელა და თავდაპირველად შეგიძლიათ ფეხები ანუ დააფიქსიროთ იმ პოზიციაში, რა პოზიციაშიც შედარებით კომფორტულად გრძნობთ თავს, ანუ არ ვარდებით ქვემოთ. და ნელ-ნელა გაზარდოთ მოკლედ ეს დისტანცია და ნელ-ნელა ჩამოხვიდეთ ქვემოთ. თუმცა ეს ყველაფერი თავდაპირველად, რა თქმა უნდა, ძალიან რთული იქნება, მითუმეტეს რთული იქნება შეტყობებული ფეხებით. ყველაზე კარგი ვარიანტია თუ გაშლით ფეხებს და ესე ჩამოვიტანთ ხოლმე, უფრო გაგიმარტივდებათ ასე ამ ელემენტის შესრულება და შესწავლა. თუმცა ისიც უნდა აღინიშნოს, რომ ფეხები ახლოს და ფეხები განზე ორი ფაქტორად სხვადასხვა მოძრაობა და ელემენტი არის და მასზე გრძნობაც არის განსხვავებული. ან თუ დაკვირდებოდით, ანუ ჩემი კორპუსი იყურება ზემოთ და არა გვერდით, ასეთ შემთხვევაში უფრო მარტივი არის, რა თქმა უნდა, ამ ელემენტის შესრულება, თუმცა სტანდარტულ ვარიანტში კორპუსი უნდა იყურებოდეს გვერდზე. ეს იმ შემთხვევაში, როცა ვაფიქსირებთ ამ ელემენტს, რა თქმა უნდა, იგივე ნაბიჯების დროს და იგივე აი მოძრაობის დროს, როდესაც აგვაქვს და ჩაგვაქვს კორპუსი ზემოთ და ქვემოთ, ასეთ შემთხვევაში აუცილებლად ჩვენ ის თქვას მკერდი და პრესი უნდა იყურებოდეს ზემოთ. მოკლედ მივედით აქამდეც, ანუ ჩაგვაქვს ეს ჩვენი კორპუსი იქამდე, სადაც კომფორტულად გვქნევთ თავს. ამის შემდეგ ყველაზე კარგი ვარიანტი იქნება, თუ დავიწყებთ უკვე ზემოდან ქვემოთ დაშვებებს, ამას გავაკეთებთ ძალიან ნელა, რა თქმა უნდა, ფეხები გვქნება გაშლილი და ბოლო ფაზაში, იმ ფაზაში, როდესაც უკვე ჩვენი კორპუსი იქნება ჰორიზონტალურად, ყველაზე კარგია, თუ ამ მომენტში გეყოლებათ პარტნიორი, რომელიც დაგეხმარებათ უმტკივნეულოდ დაშვებაში. რომ არ მოხდეს ასეთი სტრაფი დაშვება, შეიძლება ნუ ვიღაცისთვის არაკომფორტული იყოს, ამიტომაც გირჩევთ მოკლედ, რომ პარტნიორს თხოვოთ ხოლმე და ბილად დაეშვათ ხოლმე ძირს. დროთა განმავლობაში, როდესაც ფეხებ გაშლილ მდგომარეობაში ეს ჩამოიტანთ და დააფიქსირებთ ოდნავ მაინც კორპუს, შეგიძლიათ უკვე რომ ფეხები შეატყობოთ და ასე დაიწყოთ ამ მოძრაობის შესრულება, როგორც თქვი, ეს არის ორი განსხვავებული მოძრაობა, ანუ შეტყობებული ფეხებით უფრო რთული არის, ამიტომაც ბოლო საფეხური ამ შემთხვევაში იქნება სწორედ ეს. რაც შეეხება მყესების და კორპუსის გაძლიერებას, მყესებისთვის ყველაზე კარგი ვარიანტი იქნება, თუ ესე ვთქვათ, წონებს დაიჭერთ და დააფიქსირებთ ხელებს ამ პოზიციაში, რა თქმა უნდა, ხელი გვექნება გაშლილი და კორპუსისთვის ყველაზე კარგი ვარიანტი არის, თუ გააკეთებთ პლანკებს სხვადასხვა ვარიაციებით, ანუ გვერდული, ჩვეულებრივი, სტანდარტული. Dragon Flag-ის ვიდეო ნახეთ აუცილებლად, იქაც ძალიან კარგი ვარჯიშები განახეთ, ეს ვარჯიშებიც რა თქმა უნდა გამოგადგებათ ამ ელემენტის შესწავლისთვის, ასე რომ ეს ყველაფერი არის ერთმანეთთან დაკავშირებული და აუცილებლად ნახეთ ჩემი სხვა ვიდეოებიც. დღეისთვის სულ ეს იყო, მადლობა ყურადღებისთვის, იმედი მაქვს, რომ საბოლოო ჯამში საინტერესო და საჭირო ინფორმაცია მოგეცით, ასე რომ თქვენ ის გადარჩენით, რომ გამოიწეროთ ჩემი არხი, დაალაიკოთ ვიდეო, ივარჯიშოთ, იცხოვროთ ჩანსაღად და შევხვდებით, მადლობა ყურადღებისთვის.